მოგესალმებით ჩემო ძვირფასო მეგობრებო, მივესალმებით ჩვენს ძვირფას აუდიტორიას და დაგიბრუნდით მორიგი განახლების ვიდეოთი, რომელიც ეხება მოთამაშეების გაცნობის სისტემას და რა ხდება. ეხლა მაგალითად, ჩემთვის უცნობი პიროვნება, რომელიც წინ დგას, აწერია თავზე, მე ესე უცნობი, აიდ 26. ძალიან დიდი ხანი ითხოვით ამ სისტემას და გეღირსათ, მოკლედ. მიხვალთ მოთამაშესთან ახლოს, ინტერაქციისთვის შეგიძლიათ დააჭიროთ ერღილაკს და ასევე შეგიძლიათ გამოიყენოთ კომანდი დახრილი ხაზი hi და მოთამაშის ID. მაგრამ ინტერაქცია, რადგანაც რლზე გვაქვს და გამარტივებული გვაქვს ეს სისტემა, დააჭერთ რლს, შემდგომ მისალმება და როდესაც მოთამაშეს ჩამოგართმევთ ხელს, გამოჩნდება ესე ლამაზად ჩვენი name tag-ები და გაიცნობთ ასე ვთქვათ მოთამაშეს. და იმ შემთხვევაში, როდესაც გაიცნობთ, მხოლოდ მაშინ გამოჩნდება თავზე ეს სახელი. ეს არის და ეს არის, ვიცი რომ ძალიან ბევრს გაგისწორდებათ ეს განახლება და ძალიან ბევრს გაუგსწორდა აქამდეც. დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი, ძალიან მაგარი განახლებები მოდის. ამ ფონზე მე და ჯექსონა დაგემშვიდობებით და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. აბა, ხედ და აბა ხოთ.